ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიათა რეგისტრაცია გრძელდება ბოლო. მონაცემებით 1 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობის სურვილი უკვე 30-ზე მეტმა პოლიტიკურმა სუბიექტმა ოფიციალურად დააფიქსირა. ჯერჯერობით რეგისტრაცია არ გაუვლია მმართველ პარტიას და ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას. ცესკოში რეგისტრაცია 5 აგვისტოს 18 საათზე შეწყდება. ამ ეტაპზე შემოსულია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 32 პოლიტიკური გაერთიანების განაცხადი. განაცხადების მიღება გრძელდება, ჯერ ყველა პარტია შემოტანილი არ აქვს. ამ 32 პოლიტიკური გაერთიანებიდან გუშინდელი დღის მდგომარეობით, საღამოს მდგომარეობით უკვე რეგისტრაციაში გატარებულია და არჩევნებში მონაწილეობის უფლება ცესკო მიანიჭა 11 პოლიტიკურ გაერთიანებს. ჩვენ დღეს 6 საათამდე, ისე როგორც გამიშვია გაწერილი, შემოვიტანთ ამ განაცხადს. რაც შეეხება ვთქვათ როგორი პროცედურით მიმდინარეობს, ეს იგი ფაქტურად ესეთი ის არის, წესის მიხედვით, კანონის მიხედვით, ის პოლიტიკური პარტიები, რომელთაც ხალხს არ მოადგენელი პარლამენტში, მათ არ ჭირდებათ ხელმოწერების შეგროვება. იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც ხალხს არ მოადგენელი დეპუტატი პარლამენტში, განაცხადის შემოტანის ვადა ეწურებათ 5 აგვისტოს 18 საათამდე. ნაციონალური მოძრაობა შესაბამისად კანონმდებლობის სრული დაცვით აპირებს დადგენილ ვადაში შემოიტანოს განაცხადი არჩევნებში მონაწილეობას.